ჩვენ ვთხოვნოთ შეგვიძლიათ რომ 10000 დოლარის რაოდენობით დახმარებას კომპენსაციის სახით ჩვენ გაგვანებეს თავი, ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. სუბელიანისგან ხო იყო დაპირება, რომ ვისაც ბინები არ უნდა, ფულს გადაიყიდო თვითონ ანგირაოთი აიღონ და გადაურიცხოთ ჩვენ ფულს. მაგაზეთ გავაკეთე საბუთები, შევიტანე სუბელიანთან და არაფერი პასუხი ვერ მივიღე დღემდე. 4ჯერ ვიყავი, 4ჯერ შევიტანე განცხადება. დავაწერინეს სიები აქვს, სიაში ვარ, რა თქმა უნდა, განცხადებები დაწერილი აქვს, შევატანეს სამინისტროში. ჯერ რა თქმა უნდა გამგეობაში. წერომაში. წერომიდან გამოიწეს სამინისტროსა. სამინისტროში მივედით, დარეგისტრირებული ვართ ყველა. მე აქედან გადაიწეს ბანკში ესიები. დღემდე ველოდები თითქოს დღემდე არ აღვიღია.